სახებდა პრეზიდენტის გადადგომის მოთხოვნას თავისუფალი საქართველოს უერთდება, როგორც პარტიის ლიდერი აცხადებს, მიხელ სააკაშვილს საპრეზიდენტო ვადა ხვალეწურება და 5 იანვრის შემდეგ პრეზიდენტის სასახლეში გატარებული ყოველი დღე არალეგიტიმურია. თავისუფალი საქართველო მიიღებს მონაწილეობას ყველა ღონისძიებაში, რომელიც სააკაშვილის გადადგომას უკავშირდება. ყოველი დღის შემდეგ ნებისმიერი თვე, კვირა, წელი და თვე, წუთი და წამი პრეზიდენტის რეზიდენციაში გატარებული მიხეილ სააკაშვილის მიერ, ეს არის არალეგიტიმური. ამიტომაც ჩვენ უერთდებით საზოგადოების მოთხოვნას, რომელიც საზოგადოება ერთულოვნების მიერ არის ინიცირებული. თქვენ კარგად იცით, შეგროვილი არის 100,000-ობით ხელმოწერა, ეწყობა აქციები დღეს, ხვალ და ალბათ ეს გაგრძელდება მომდევნო დღეებში. ჩვენ უერთდებით ამ საპროტესტო აქციებსაც და მოვითხოვთ, რომ მიხეილ სააკაშვილმა დატოვოს პოსტი.